ერთი შრომდგომლობა გქონდა კონკრეტულად ესახებოდა ამ პოზიციაზე დასაქმებული სხვა ადამიანების პირადი საქმეების შესწავლას, რათა შეგვედარებინა რამდენად სამართლიანი იყო გადაწყვეტილება, ეს არ იქნა სასამართლოს მიერ აღნიშნული გაზიარებული. ფიქრობთ, რომ აუცილებელიც იყო და საინტერესოს რის საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება კონკრეტულად გადაწყვეტილების მიღება პირმა და სწორედ ამ პირადი საქმეების შესწავლა მოგცემდა კონკრეტული შეფასების გაკეთების შესაძლებლობა, რაც ამ ეს პოზიცია არ გაითვალისწინა დღეს სასამართლო. რაც შეეხება მეორე მხარის შემოწმებას, ესახებოდა რიგ მტკიცებულებებს. ნაწილი ჩვენს მიერ უკვე იყო დართული და არ ჰქონდა პრეტენზია, ასევე იყო კონკრეტული დასკვნა, რომელიც არ ფიქრობდით, რომ საქმესთან არ იყო კავშირში, მაგრამ თუ კიდე გამოიყენებს რამე სასამართლო, ნახავთ დასაბუთებულ გადაწყვეტილებაში.